დაყადების პროცესი ფაქტობრივად დასრულებულია. იუსტიციის სამინისტრო ოფიციალურ კომენტარს არცელებს. პროკურატურა ქონების დაყადაღების სამართლებრივ საფუძველზე აკეთებს განცხადებას და ანტენების დაყადაღების მიზნად ამომრჩევლის მოსყიდვას ასახელებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ გლობალი ანტენებს უფასოდ ამონტაჟებდა, რაც შეცდომა. გლობალ ტივი სატელიტურ ანტენებს რეგიონებში არა უფასოდ, არამედ შეღავათიანი პირობებით ამონტაჟებდა. პროკურატურამ გლობალ ტივის სატელიტური ანტენების დაყადაღების პროცესი დასრულებულად გამოაცხადა. ამის შესახებ განცხადება დღეს იუსტიციის სამინისტროში გაკეთდა. პროკურორ შოთა ტყეშელაშვილის თქმით, გამოძიება ამომრჩეველთა მოსყიდვის ფაქტთან დაკავშირებით მიმდინარეობს. მოსყიდვაში პროკურატურა გლობალ ტივის მიერ მოსახლეობისთვის სატელიტური ანტენების მონტაჟს გულისხმობს. ჩვენს მიერ მოპოვებული მტკიცებულებები და კონტროლის პალატის მიერ მოწოდებული ინფორმაცია მიუთითებს, რომ კონტროლის პალატის არაერთი გაფრთხილების მიუხედავად, ცალკეული პირები აგრძელებენ ამომრჩევლებისათვის პოლიტიკური სუბიექტის მხარდაჭერის პირობით უსასყიდლოდ სატელევიზიო ანტენების გადაცემას. მოგვიანებით გლობალ ტივის სატელიტური მოწყობილობების დაყადაღებაზე ანალოგიური განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროშიც გაკეთდა. საქმე ეხება ძალიან კონკრეტული პოლიტიკური ამბიციების მქონე პირის მიერ, კონკრეტული პარტიის წინასაარჩევნო აგიტაციის ფარგლებში, კონკრეტული ამომრჩევლისთვის კონკრეტული მატერიალური ქონების უფასოდ გადაცემას. შესაბამისად, ამომრჩევლის შესაძლო მოსყიდვას, რაც არის დანაშაული. ეს ისჯება კანონით. კომპანია გლობალ ტივიში აცხადებენ, რომ მათ რეგიონებში განვადების განსაკუთრებული პირობები აქვთ და ამ პირობების გათვალისწინებით ყოველთვიურ გადასახადში ანტენის უფასო მონტაჟი შედის. ჩვენ ძირითადად შევეცადეთ, რომ ეს პროექტი გამოეხორციელებინა რეგიონებში, იმიტომ რომ რეგიონებში გაცილებით ნაკლებად არის საშუალება, რომ მოახდინოს ადამიანმა ერთობლივად თანხის გადახდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ შევთავაზეთ მათ განმადებით თანხის გადახდა. პირადი შეზანი არ იყო ამ შემთხვევაში და ადამიანი გადახდას იწყებდა 4-5 ლარით 13 თვიდან. კომპანია გლობალ ტივიმ რეგიონებში სატელიტური ანტენების შეღავათიანი პირობებით მონტაჟის საქცია რამდენიმე თვის წინ დაიწყო. ეს ანტენა არის ხელშეკრულების საფუძველზე. გუშინ წინ გავეცანი ხელშეკრულებაზე, ერთი წლის მერე მე ვალდებული ვარ გადავიხადოთ ფეში 4 ლარი. ეს იმას ნიშნავს, რომ 9 წლის განმავლობაში მე 400 გადავიხდი, ეს ანტენა მიჯდება 432 ლარი. სასამართლო პროკურატურის მოთხოვნის საფუძველზე გლობალ ტივის სატელიტური მოწყობილობები გუშინ დააყადაღა.